ვერიკანები აქ ბიჭო ძვებ შემოვიდი. როგორი ვარსკვლავით არის? იმენა გებილი ტყვია გაუმტარია. მეგობარი წამოვიყვანე, მერი არ ეგონოს რომ არ მოულვარი მართლა მის კატას და ლოკოკინას. აგი რას არნიშნავს ვარსკვლავობა? გაკრული კი გაქვს. რაღაცა ყველაფერს ვამსგავსებ, არა რაღაცა მეგონი ნესტოები არ აგავს. რაღაცა ძალიან გამოუყვანიათ ნესტოები. აა, ბიჭო ესენი გავიხადე რატო იცი? კატის რაღაცა არ მიმიკრას. აი ეს უნდა ჩამიცა მილიონობით ნახვები აქ ხალათში ვიდეოებს როდებს. ხარისხიანი კი ჩანს ხო იცი? თან რომ ნახავს იკაიფებს გაიგე? ხალათის ჩაუციო იწვის. აჰა. აბა ეხლა წავიდეთ. ფისო. ხო არ მოკვდა ბიჭო მართლა 800 ლერია გადახდილი. ფის. როგორი გამოსპასკული დავდივარ აბა დავდივარ. რითი დავიწყო? უი, სია ხო დატოვა. სია. როგორ გაუშლია ჟურნალები. ეს ნახე? გზაში რო ვარ. გამოჭიმული. ნახე ბიჭო, ესა თბილისელებშიც დაუბეჭდიათ. რა ტაზია ეს ოხერი? აჰა, ორჯერ გზაში არის. მე კიდე ერთხელ ვარ გზაში და ეხლა მალე ალბათ თბილისელებიც დამბეჭდავენ. აგე სია. სია. აი მე არ გაუტეხო მოგგრავს კიდევ. კატას წყალი, საჭმელი და დავარცხნა. ხო? ისი არა გიდგეს გვერდები რომ დავარცხნო. ნახე ბიჭო, სულ შეუჭამე და ერთ ცალი აქ დატოვებული. დიდია გაიგე ზომაში და ესე იგი მაგრა უნდა გავუსვე, იმიტომ რომ ხوار ცოტა დამაგვიანდება გაიგე და ბოლომად იყოს. აი ესე გქონდეს. ბავში დატოვა შეიძლება რომ კარგა ბოლომად დავუყარო, აი და წყალიც გადავუსვო. აი ესე პატივისცემას ვერ გადაიხდის ვერასდროს. აჰა. ეხლა უნდა დავარცხნო. აი მე ესე ყოლილი ხარ. აგე ხედავ რა პირი პატივში ხარ, გენაცვალე გაწოლილი ხარ, აი ესე კოხტად. აი ვაი. ლუი. ბიჭო რა მეს არის კატა? კატა დავითრიო. აი ვაი. აკი. თარაკაი ჯიშის კატა არის. მოგწონს, ლუი შემაიმუნო შენა. იმდე? რამხელა კონტეინერში ჩაუქციო ბიჭო ეს ლუკუპინა. თან როგორ ტელეფონი ჩატო. თან ცხა, თან კატაც აღარ აყვავს მოსავლები ასე რომ მართლა რამოდენა ბედი ქონია, აი ეს იქ დავდებ და რომ მოაქვს ესა, თვითონ გადა. ეს მაინტერესებს ნეტა როგორ არა. ზინა ბიჭო. არა მოძრაობს ბიჭო ვაფშე. თან არც უჭამიათ. ხო არ დაიხოცნენ ე? აი ესაც აგერ მკვდარივით აგდია. აი გამოძრავდა. გამოძრავდა. მაინც შეუცვლი რა. არ უჭამიათ, მაგრამ ნეტა რატო არ აჭამს? ეს რო ხდილი დავტოვო ხო არა მოვლენ. რა სამონე კუნტები მითესხებენ, მაგრამ მაინც დავაფარებ. ან კატამ არ დაავლოს პირი, მე რა ვიდე შევიტყო. კატამ არ გამოაგდებინოს. საკეთებია. აბა ესე. ამაზე რა წერია აღარ მახსოვს. სადაც ფურცელი შეუცვალე და თანზე მოდა დავაყარე კალცი. მაგას უწერია რომ კალცი ისაკენიო რა ქვია. კალცი დავაყარე. აბა ეხლა შუაში ჩაუდგავ, შეიძლება ვერ აწუდებიან. აჰა. რამ ხელები გაზარდა რა ბიჭო, ერთი ბეწვები მოიყვანა და ერთი წელია უმყავს. აინე ნახავს როგორ მოუღარე და როგორ პირიპატივში არის. ესე დავთქვა. არ ვიცი ძმაო, ვის ოჯახშიც მე შევალ, ამან უნდა თქვას რომ ისავ. მე მისაყავს ესეთი პერსონალური დამავალა ყველაფერი, გაუწეს, მოუწეს რიგე რამე, შინაური ცხოველები, გარეული კატები რა ვიცი. დავკიდო ეს საქმე. გაიგე კიდე რა მითხრა რომ თურმე უფლის კატებსაც უვლის და უფლის კატებსაც დაუყარე საჭმელო, და ჩასვლის დროს იმათაც დაუყრი. აჰა. ეგ არის.